când am culegat din cea răulinești cu Danina. Aic da s-a hlepul ce din am părtat. E echidem am caciu și cea măsula. Am dene mea o geafă e hotă, că mele e mea, hotă hotă o geafă, da? Mere e ca zălien se vitro e hotă, da? Să dați aleci șorși condă, da? Dar din măsula, ag. E s-a rez de află de tău. Că în celtă avut cuis națfăgis perioade, da? Cu așa o cum nebun de ciotă adre. Mere tanda tanu de zalean mela, dar cum am da, e ce ovli coșc se dafia, ne trei sota, arăstori gamăt cum așa mă uită, soane din așa mă uită, coșcăbi. Și am cuit chirip să vezi atât, nu da? Mulțoșița, zimoha, haboșița, adotșița, საცხოვრებელი სახლები რომლებიც არის 3-4 სართულიანები იყო ძირითადად მაგას ქვითკირს ვეძახდით ჩვენ მაინც ობან დუღაბი და ქვითკირის ნაშენები კი არა უმეტესი მშრალებითა ნაშენები ვაკრა მაინც ქვითკირები ხქვიან მაგათა ძველ ქართულშიც ერქვა ესე ქვითკირები ერქვა ეს იყო მენაპირეთა სოფლები მუცო შატერიც და ძირითადად მესაზღვრეები იყვნენ მენაპირენი ერქვა მაშინ, მაგრამ აი ეს მენაპირები ცხოვრობდნენ აქ, მე გამრავლდნენ, ცოლები შეერთეს, ოჯახები შეიქმნა და ასე და ამგვარად თანდათანობით მოემატა და მე-19 საუკუნის ბოლოს აი ესეთი იყო ეხლა რა ოღონ უფრო უკეთესი. Გამოსასვლელი აივნები იყო, ასასვლელი კიბეები, გადასასვლელი, გადმოსასვლელი, ჩასასვლელები, აი დახუნძლული იყო, ჩემს ბავშვობაშიაც კიდე მოაღწია, მაგრამ დასაწყისში დაახლოებით მეტრი 20 სიგანისაა ეს ქვითკირები. მერე თანთანობით იკლებს და ბოლოს 30-40 სანტიმეს აღწევს მეოთხე სართულზე. Ქვითკირების შატილში არის ერთი 80% 4 სართულიანი, ერთი 10-12 ქვითკირი 3 სართულიანი და ერთი 4-3-4 5 სართულიანიც. Და ერთი 2 არის 3 რაღაც 2 სართულიანი გვიანა შედგული. Ზოგი 2 სახლი მე-20 საუკუნეშიც არის აშენებული. Აი ასე ნელ-ნელა შენდებოდა შატილი და გადაიქცა დიდ ციხესიმაგრე უკვე აი 18-19 საუკუნეში. ძირითადად ასე ცხოვრობდნენ შატილში. პირველ სართულზე მსხვილფეხი ჯორები, ცხენები, ვირები იყო. მეორე სართულზე ცხვარი იდგა და მესამე სართულზე მაგათი ნაშიერი და მაგათი საჭმელი იყო. ხვოები, ბატკნები და ტიოჩალ მეოთხე სართულზე თვითონ ოჯახი ცხოვრობდა თავისი უძრავ-მოძრავი ქონები რაც ჰქონდა და იქ ჰქონდა საძინებელი კრაოტები ლანჩები ლანჭა ერქვა საძინებელს იყურავდნენ ძირითადად ან იგებდნენ ჯერ ჩალას აგებდნენ თოკით იყო გაკეთებული ეს საწოლი ლანჭა ერქვა მაგას და ზედ აგებდნენ ფარდაგები ერქვა აქვე ნაქსოვი მატყლისგან ნაქსოვი ან ფარდაგებს აგებდნენ ან ნაბადს აგებდნენ და ზედ უმეტესწილად ჩემ ბავშვობაში ისევ იყო დარჩენილი იყვნენ გუდანურებს გუდანური არის დასაფარებელი რომელიც ერთი 4-5 საბნის იმას სწევს მაგიერობას ისეთი თბილია თეგი ცხრის წყავებისაგან შეკერილი იყო დიდი დასაფარებელი უდანური ერქვა ეგეც სახელი იყო და იმას დაიფარებდი და ცოტა წყლიანი კი იყო წყლები იცოდა ბევრი იყო და გამოდიოდა თბილი იყო ძალიან და ძალიან ათხოვდა ადამიანს გადასახდა ხალხი აქ ვეღარ არის იმიტომ რომ სკოლები არ არის იქ არა და ბავშვები ხავს ახალგაზრდები არიან მან და შატილის სკოლამდე ნაჩი უნდა იარონ თვეებია 20-25 კილომეტრია გუნი 28 არის ხახაბონდე დაბა იქიდან როგორ იდეს
ხანდახან კვირაში, ორ კვირაში, სამ კვირაში ერთხელ ზამთარშიც უნდა წავიდეს ბავშვ მშობლებთან, გამოცლონდა და ბანო რაღაცა ჰონდა. აი ხალხი ბავშვები აღარ არის, წელს შვიდი ბავშვია, ერთი ის მოცველი ბავშვი დაიავლე და დანარჩენები აქაურებია, ერთი ოთხი ბავშვი მანდაპარეკას ხავს, ერთი აქ არის კიდევ და ერთი გავმა არის, ნახავდით თქვენ ირაკლი ალბათ. აი ეგ ბავშვები ყავს ახლა, ამ ბოლო ხანებში სულ გაუარეს და ყველაფერი, განსაკუთრებით იმან გააფუჩა საქმე და ვერფრენი არ გადის ამთას. რაშან ორი ვერფრენი იყო ძლივს ორჯერ მთელ ზამთარს, არადა ექვსი შვიდი თვე ხან რვა თვეს გზა არ არის, ეს იკეტება თოვლი მოდის, ყინვა გამოდის იქა და აღარ არის გადმოსასვლელი. ერთ-ერთი საშუალება ვერფრენი და ვერფრენი ძვირია ძალიან, არ არის იმ საშუალება რომ ხალხ მემსახურეს. ჩვენ დროს 80-ზე მეტი ოჯახი იყო, აი 70-იან 80-იან წლებში, 90-იან წლებამდე. აი მერე 10 წელი ახლა გამოითვალეს, დღეს მეუბნებოდნენ ბიჭებს, ერთი 50 კომბლი წასულა 10 წელს მანძილზე ირაკლი ხევსურეთი და აქ მე 91 წელში დავბრუნდი რა არდოთში და რაც ოჯახი შევქმნილი ახლა უკვე 9 წელიწადი გახდა წელს და ამ ძველ არდოთში სულ მარტო გავარ, კი რაც აღარავი ცხოვრობს და ისევით არიან ახლა სამი ოჯახი ადგილობრივია, მაგრამ ჩვენი ბარიდან არიან მოსული, არდოტის სოფლიდან არის გასული ანდაქი, არჭილო, ეს არის არდოტის თემი, ისევ არდოტია, იმიტომ რომ მიწაწყალი ჩვენია და ერთნი ვარ საერთოდ. აი ბორბალოს წვერვალი რო არის, კოპალოს ტბა არის, იქ იქამდე არის ჩვენი ბიჭინები, ეს თავისი საზღვრები გვაქვს და ეს რაც არის საერთო გვაქვს სამორგვათოს და საზვიადაურო, სამორგვარის კუთვნილება ეს მიწაწყალი, მამაპაპით ეს არავის ნაჩუქარი და მოტანილი არ არის არც ერთი ხელისუფლების, არც დავთმობთ არაფრის დიდებით რა, იმიტომ რომ ყოველგვარი იმის გარეშე, ქების გარეშე ჩვენი მოვალეობა სულიერი და ფიზიკური ის არის, რომ აი ჩვენი მამულწყალი აქედან დავიცვათ მთლიანად საქართველო. ამიტომ აქ ვერც ადრე შემოდიოდა მტერი და ვერც ახლა შემოვა, იმიტომ რომ შეგვიძლია რომ აი უღალატოდ როგორც უფლის წინ ისე ვიდგეთ ამ მიწის დასაცავად. უშუალოდ ჩვენ მურღვანი ახლა დღეს 560-ნი ვართ, ყოფილა გუდანში პირველი ჭინჭარა რო იყო იმის შვილი ყოფილა გიორგი და ის გიორგი გადმოსულა აქ არდოთში, იმის აშენებული ეს ციხე-კოშკები აქაც არის და შემდეგ ფშავლებმა მას დაარქვეს მურღვანი მღვრიე, რადგან ყველას უნდოდა რომ ეს ადგილები დაეკავა, ფშავლებიც გადმოდიოდნენ, ფუშები და ხელსურები, მაგრამ აქ ჩემო წინაპარმა არავინ არ შემოუშვა. და შემდეგ არ ვიცი ახლა როგორ არის გარკვეული დროის გასვლის შემდეგ გადმოვიდა ნაწილი ბლოდან გიგაურები, ნაწილი მცხეთიდან საზვიადაურო, ერთი სიტყვით ბაგათი წინაპრები გიგაურები იყვნენ, ჩემი წინაპრები ჭინჩარაულები, ეს ორი გვარი ვართ აქ და თავთავისი მიწაწყალი გვაქვს, ახლა საერთო არის ეს არდოტი, მაგრამ აი თავისი მამული აქვს, თავისი საბრძოლო კოშკები გვაქვს. აი ესე ვცხოვრობ, ვიცით წინაპართა ადგილები, სასოფლო საზღვრები გვაქვს აქ, თქვა ქვევით მოცუ არის, მე შატილი ზევით ხახაბოს თემი, ეს თემები იყვნენ ამ ჩრდილოეთ საზღვარზე კარიბჭეზე საქართველოს თავის სიმაგრეები, თავისი ჯარი, თავისი ყოფი, თავისი ცოცხლი და აქედან მტერს არატარებდნენ საქართველოსთვის და არც გამოუტარები არასოდეს. Thank you.
Okey, bunebriyo şatiliz garda artsit sofelshi ak elektro sinatli ar aris, ay mzizdapebit garkoul mosakhleobas gvaqs, mzizdapebze energia 12 voltiani sinatle gvaqs sakhshi. Daratchen mzgavsi rami ar mikrogesebi iqos, rotsa sheizleba mikrobtsile mikrogesebis mshenevlobis pirobebi. Unikaluri aket, magram samtsukharot chveli gadmokhedavi aravin arari. Gza ar ari traktori iqo prezidentis დავალებით უნდა გადმოსცემ იყო შატილს აქეთ პირეკათა ხევსურეთს 30000 ლარი იყო გამოყოფილი შეიძინეს ტრაქტორი და დუშეთში არის სამთაწყარო ხქვია მე მგონი თუ არ ვწდები იქ მუშაობს ის ტრაქტორი უკვე 2 წელიწადია თვალით არ გვინახავს რა ასეთი ის არის გზა რა გვაქვს ეგარი ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენთვის შატილიდან 18 კილომეტრი არ დოტანდე და მაისის ბოლოს გადმოდის გზა შატილში და მას მერე აქეთ ცერტოდ გზა არის გაწმედილი. შეიძლება ეგრეც დავჭით რა. ექიმი ერთი ექიმი ყავს შატილში. სხვა აქეთ არავინ არ არის. კარგი იქნებოდა მაგალითად რომ აი სოფლებში ან ეგ თანი იყოს, ან აი რაღაცა პირველადი დახმარება წამლები მაინც ჰქონდეს რომ აი ბავშვებისთვის ზამთარში როცა მოწვეტილები ვართ შეიძლება ექიმსაც ბარში უხწევს გადასვლა, მე მქონი ასეთი ის რომ სამივე ბავში ზამთარში თოლში მყავს ჩაყვანი ხრებით. დიდ თოლში და ექიმი არ დამხვედრია და იქ ცოლის და ცხოვრობს შემი. მაყვალა და იაური, აპარიკა ჭინჭარაულის მეუღლე, იმას აღმოაჩნდა წამლები თურის ბავშვები და მეხოცლებოდნენ ნემსები და ესეთი ის. მე დავბრუნდი ისე უკან და ვალებაში და გაჭირვებაში ვართ რა. ზამთარში აქ ცუდად არ უნდა გახდე რა ერთის ტრაქტორი დაღუპული ხარ. ძირითადად აქაური მოსახლეობა მიდის უგზობის ზამთარში ვეთმფრენის რეისები რო არ არის, ზაფხულში უგზობა, უექიმობა და უსკოლაობა. შატილში სკოლა ინტერნატია, გელადაიაური არის წვეთვალე პიროვნება, დირექტორი. მაგრამ სპეციალისტები არ აყვავს. უნდა იყოს ინგლისური სპეციალისტი, კომპიუტერის ის და ინტერნეტი იყო ის გაუქმეს ახლა და არის სკოლა ჩულებრივია. მე ბავშვს ავიყვან გამოდის რომ ბავშვისთვის ცალკე უნდა ვიქირაო ბინა, ვეძებო ეს ის ერთი სიტყვა და ისე მის ჩემია რომ წავიდე და გადავსახლდე ბავშვი. ამწვალებას რა და არც ინტერნეტია, არც სპეციალისტები არიან და სკოლაც 91 წელში გავხსენით, მე მაშინ ფილოლოგი ვარ, ახალდა თაგმასწავლებელი და სკოლის გახსნასთანავე ერთად წავედი და დავრჩია უკვე 16-17 წელიწადი არდოთში ვარ. ხო დაწყებითი სკოლა მაქვს. ჩემ ბავშვები გადარჩნენ შარშან ვასწავლე მარტო ჩემს ორ ბავშვს. ეს და მეც ახლა მომოვაწეს გადავასახლებ ოჯახს რა, იმიტომ რომ განათლება ჭირდება ბავშვებს, შვილი უნდა გაიზარდოს, შვილად და კაცად უნდა იყოს. განათლება უგანა განათლება თუ არა აქვს კიდე ისეთი წერიც არ მინდა თორე შვილი კი არა ერთი ოჯახი იმაში არის ანდაქში 4 შვილი ხავს მეუღლე თავში და ეგუპა შარშან ეს ოჯახიც ესია მიტოვებული ხახაბოს ორი ბავშვი ხავს რუსა ხახიაურს ეს ოჯახიც ეგრე არის მიტოვებული სამი ბავშვი მე მყავს აქ მუცოში ჩემ ცოლის მას ხავს სამი ბავშვი და აი ეს ბავშვები არიან ამიღმახებში ანუ მუცო არდოტის ხახაბოს ხეობაში დანარჩენი ბავშვები აქ არ არიან ეს ბავშვებიც გასახლდებიან ბავშვები იქ გაიზრდებიან და ისინი აღარ დაბრუნდებიან ეს ხეობა დარჩება მკვდარი Thank you.
Samcər dayı çalar üstü öpürdüm da samcər bu sardı da orada Kadın okusun diye ayak içinde böyle iptalıyor. Kadına mı bana, kadına mı bana? Ehlaki bir kaçı çabalış çim nazili şüliye. Evet, çim kaçı dayı kupa moyi de esin ıhmarı da. Esen it kop izin ediyor, ne o bile daz dil edi. Ayak çoğru da sakaryan da bade bule. Oç çılisa dedayı koru dakri da ozdak oç çılisa çim anam tiliyorum. Mokalas esen darçinen çıkartı ise. İni şemdek dazaldayım kalma. Ola dağım tavrı edin ay nazıl mı mağlez dağım tavra. İçem ne oğlanmaz. Metram etsiz adamın içine skahve çekmek İsrail'inden Skobyanı'dan avar. Mama ukan apşavelim kal deda aha deli. Es adgada mesane biçirom kalda uke akçamu idara tabrum deda. İz biçi ilk de ne uygay, ne samayık stresi var. Ez biçi baksam oya bana, akta uzardı. Çer komando şey var, ne ore biçi, hut sers. İz Romelis da ne uygay, logo ma uygay. Da zörbü su prosu var, harisa hoş. Madem sazvar zeytinen rodayı bomba ori beni. İş patarakin ağam mokuday da bombiz duruz. Bir resim kololu bakhev suret tam nokta da akidan şey ukresi da ağar azile ben kallaka morisse şu an edesim. Azgada iş patara o pişi kadar akça modi tosa ime dokhal kigunda o oraya şület da oraya geç çimimiz. İz didi ar cavida de ek patara cavida. Patara bi ağar ar yanke ormut sılse bi ar çoğuşuyla. Ერთი გოგო ახმეტაში ალვანში მყავდათ ხოილი, ერთი გავათ ხოველმა ხონის ჭალას ვეძახიან იმის ქმარ მთავმა იკლა დაქვრინდა 30 წელს, აი საბერძნეთში მყავს. ის ის დაჭერილია 4 თვით ქლოქებმა. შაბათმა ფინდებოდა. Ացնի ապ կատավիտան է ուրջոշ է բավադանի անի որողատուխան մեր չիմ սատարել։ Կարգիս մետի ուանցխուր ուղաշին է ուղի արգանի կետին։ Մի վելքի բոյան դեղանքիս մի վեղկուդերցիս Ես դայ ուղպաս եմ իրասու արես, սանան դու արմոց գաղտեմ ու դայի իչի տանում եպտուս եմ։ Այ եկ սամ գոգոմ է պոլաս սամի վես աշի։ Իս դիդի ծավի պան է որբերիս է սատիվզ է իս պատարա սամ դրես։ Այ եկ է զարդեշույ Ay gre mutluya da uygulup, ben bir de süsü var da bulu o tavs tavs. Kaçsam da burada kadar.
ქვემოთ ეს სოფელია ხახაბო ძირითად. აქ ქვემოთ სოფელი რომ არის, ეგაც ამ სოფლის იმაშია შემადგენლობაში. ძირითადი ხახაბო და კოშკები და ის არის აქ. ჩემი ბალღობიდან აქავარა დაბადებული გაზდილი და ძირითადი საცხოვრებელი ადგილია ჩემი ეს სოფელი. ისე ჯარში ვიყავი სამხედროში, სკოლაში, იქ ერთი ზამთარი სახლი გვაქვს თუშეთში. იგავატარე და მე დავბრუნდი ისემთაში. და ვიბძვი რომ აი საქონელი რაღაც მოვამრავლო, რომ საარსებო წყარო იყოს და გამოვიდეს რაღაც. ძნელია სამთრობით აი საქონლის შენახვა, მოთიბო. ეხლა სამკვირა რაც დავიწყე მუშაობა. შვიდას ბულულა მაი უნდა მოვთიბო, რომ ზამთარში საქონელი გამოვკვირო. და ეს უკვე მარტო კაცისთვის გარგაიცი რაც არის და რანაირადაც არის. ძირითადი მთის ცხოვრება ის არის რა, მეურნეობა და გაძლება უნდა ადამიანს რა ყველაფერს. თუ არ გაუძელი არსაიდან არ აკეთებს. ავიყვეს რაღაც, აი ვთქვა, ტელევიზორი იყვეს, განათება იყვეს, რაღაც იყვეს, ხო? უფრო იოლი იქნებოდა. არ არის, მაგრამ იმასაც უძლებ, რომ უნდა გავიტანო როგორ. გინდა რაღაც გაკეთო, უნდა შეძლო ის. იძულების წესით რო დააკეთებო ცხოვრება.